საუკუნოვანი ტრადიცია კასპის მუნიციპალიტეტში გრძელდება. სოფელი გუეჩი მდებარე წმინდა გიორგის ეკლესიასთან მდგარი ადგილობრივები ტრადიციას არ ღალატობენ და გამლელი მანქანებიდან შესაწირის სახით გადმოყრილ ხურდა ფულს ჯოხზე დამაგრებული მაგნიტით აგროვებენ. ამბობენ, რომ თავსაკ შეგროვებული ფულით ირჩენენ, რადგან სხვა შემოსავალი მათ ოჯახებს არ გააჩნიათ. სოფელში მოსახლეობის უმეტესობა დაუსაქმებელი და სოციალურად დაუცველია. სოფელი გოეჩი მცხოვრები სოსოხუციშვილისთვის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიასთან ნაშოვნი ფული ერთადერთი შემოსავლის წყაროა. ამბობს, რომ აქ თითქმის ყოველდღე მიდის და გზაზე გამლელ მანქანებს ხურდა ფულის გადმოყრის იმედით შეჰყურებს. ხუციშვილის თქმით, სამუშაო დამღლელი და მცირე შემოსავლიანია, თუმცა ოჯახის გამოსაკვებად საჭირო თანხას მაინც შოულობს. ახალგაზრდაცი ვარ, აქ მაინც არ უნდა მოვდიოდეს სამსახური იურიული მაქვს დამთავრებული 5 წლიანი და ისე უნდა მუშაობდი წესით, მაგრამ ეხლა მაინც აქაც 1-2 კაპიკი რო აიღო ისიც კაია. ხარბი ადამიანი მაინც დადგებოდა, მაგრამ მაგალითად მე რო სამსახური მქონდეს აღარა მოვიდოდი. სოსოხუციშვილი ერთადერთი ადგილობრივი არ არის, ვინც ჯოხზე დამაგრებული მაგნიტით ფულს შოულობს. მის გარდა წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიასთან სხვადასხვა სქესის და ასაკის ადამიანებსაც შეხვდებით. როგორც ისინი ამბობენ, ამ საქმიანობით გაჭირვების გამო დაკავდნენ, რადგან ოჯახები არ ჩინოდა ეკონომიური მდგომარეობა მცირედით მაინც გაიუმჯობესოთ. ფულის ყრა ტრადიციად არის, როგორც მე ასე ვიცი, რომ როგორც საბაჟოს, რადგან საბაჟო იყო, აქ ფული იყრებოდა თავიდანვე და უფრო ის არის, რომ და ქვია, გზის სალოცავის სახელით არის ცნობილი მგზავრებისთვის. ისე სოფელი ვიყენებთ, როგორც წმინდა გიორგის სალოცავს. იგოეთის მოსახლეობა აქ სხვა არავინ არ მოდის. იშვიათი ვიღაცა რო არავინ არ მოდის სხვა ხალხი აქ. იგოეთის მოსახლეობა, სულ ვინც უმუშევრობის გამო ახლა ფული იყრება და მოდიან და კრეფავენ რა ქნან. გაჭირვებაა მის მიზეზი სხვა არაფერი. მე რო სამსახური მქონდეს ჩვეულებრივი, მათ არ ვქნებოდი. მაგრამ ფიზიკურად ვერ შევძლებდი, რომ მცირეწლოვანი შვილების დედა ვარ და ვერ დავტოვებდი. ცოტა ხნის წინ იგოეთელების საუკუნოვანი ტრადიციით რადიო თავისუფლებაც დაინტერესდა. მათ აღნიშნულთან დაკავშირებით ვიდეო რგოლი მოამზადეს და სოციალურ ქსელებში გაავრცელეს. ვიდეო მალე გახდა პოპულარული და მას უამრავი გამოხმაურებაც მოჰყვა. საქმეა რა, დილით გამოდიან, კაცები მაინც რა საქმით არიან დაკავებული არა. ჩვენი ესე ქალები შუაფის მერე თუ გამოვაქვს და 2 კაპექს გავაკეთებ. ჰა, 1 ათლასა კრეფავდნენ. რამდენი ვარ დაბამეტი როგორ ნავყრი. აი 10-11-ზე ამოვდივარ ვახმე 8:30-მდე. როგორც ჩანს, საუკუნოვან ტრადიციას დასასრული არ უჩანს და ეს ადამიანები ამ ადგილას ფულის შოვნას იქამდე განაგრძობენ, ვიდრე მათი სოციალური და ეკონომიური მდგომარეობა არ გაუმჯობესდება. აქ მომუშავე ადამიანები იმედოვნებენ, რომ მაგნიტიანი ჯოხები მათ მსგავსად განუყრელი მეგობარი სხვებისთვისაც არ გახდება.